ევროპის კართან ვგროვდებით, ერთი კაციც და ვთხოვდებით. ევროპიდან მოვდივარ, ჭრელ-ჭრელ ფერთა გამავარ, გამატარეთ ურიგოდ მე ძუძური მამა ვარ. დიდებულია. რომანტიკულ მუსიკაზე მომეტუზა ზურიაო, გათხოვილ კაცს ხელს ნუ ახლებ, ისიც შინაურიაო. რა ჩვეულებრივია. ჩემთვის ვიდექი კაცი მომადგა, მე ჩალიჩება ვერ ვიკერები. უნდა ჩავაქროთ მთელ ქვეყანაში, გეიკერები, გეიკერები. გისმენთ. გუშინ სპილო დავინახე, დავესროლე ისარი. კენგურუს და ფარშევანქს კი გავარტყი ფიცარი. მაგრამ უცებ მომიწია სპეცრადმელთა დატაკება, რადგან თურმე ჩამიშლია ვინ ვინ არის გადაღება. შესვენება ბრეიკია, ირინა ხომ შეიკია, კუმისელი რეიკია, BBC ხომ ფეიკია. არ ვუყურებთ BBC-ლებს, იმედი გვაქვს თბილისელებს. არა ჩვეულებრივი. წყალთან ნაერთი ქიმია, მომიტინგემ რომ დალია, ეგ მომწავლელი არ არის, ეგ ხომ ლაღიძის წყალია. კიდევ გავაგრძელებ ერთს, კიდევ ვიტყვი. ბრძანეთ. თუ კი იმედმა რამე დამალა, BBC-ს კვლევა მუდამ აქ არის, სულ ყველაფერი გამოირკვევა. შექსპირს შაქარი, შექსპირს შაქარი. უჰალა ვასარაბია, მეზობელი არაბია. ვაჰილ ჰარა პრარაბია, ჩემს ქვილითაც არაბია. ვაჰილ პაპილ ქაბაბია, ჩემს ზევითაც არაბია. რა მინდოდა, სად გარბივარ? მე თვითონაც არაბი ვარ? ესე უეცრად დავამთავრე. შეიძლება უცნაური დასასრული. იქიდან რუსი შემოდის, აქედან მოდის არაბი, ინდუელს მოაქვს სკუტერით ჩემთვის ნანატრი ქაბაბი. პაკისტანელმა მომყიდა საძინებლისთვის ფარდა. სულ ყველაერი აქ არის, ოღონდ ქართველის გარდა. აა, საინტერესოა. არა ჩვეულებრივია. როცა ნაცები მოვიდნენ, თავი შევყავით ნაცებში. მერე ქოცები მოვიდნენ ამათ მოსვლიდან 9 წელში. თავი ქოცებში შევყავით. აღარ გვენდობა ევროპა. ხალხო გვეყოფა შეყოფა, ხალხო გვეყოფა შეყოფ. აა. საინტერესო ბოლოს ისეთი მახვილი იყო. დიახ. ბიზნესებში ხილბოსტანი, ბიტლზებიდან რინგო სტარი, ქოცებიდან წილოსანი. ბასლაინში რომ დარბიხარ შკოდით, ფეხი დამადგით, ოდით და ოდით. სული სიფშვიდით ვერსით მპოველთა. შუშა ჩაბურეთ, შუშა ჩაბურეთ, შკოდით ყოველთა. არაჩვეულებრივია ბატონო. ამიტომ ეხლა დროზე თუ არ დავამთავრებთ, ქალაქში არსებული მდგომარეობის გამო შეიძლება სახლში ვერ მივიდეთ თავის დროზე. იმიტომ რომ თბილისში არის საცობი დიდი, ვეღარცა მიდი, ვეღარცა მიდი ბატონო. ასე მიდი? ასე მიდი.